ჩვენი ბოლო მონაწილე. კი არ ჩემ. აღარ არის, გული გვუჯინებს რამე ხო ჯიბეში. დარჩა ბოლო გვყავს შემოსაყვანი ბოლო მონაწილე და რაღაცა ბიჭებო. არის, არ გავიცინებ. ხო, ჯიბეზე მაქვს 12 ლარი. ეს იმისთან ამოდის რას არ გაიცი. ყველასათვის საყვარელი ჩვენი ახალი სახე, ჩვენი არხის ახალი სახე, მიხვდებით კომედი შოუს ახალი სახე, მიხვდებით ვიზესაა საუბარი, დიტო კუპატაძე. აპლოდისმენტები მეგობრებო. ჩაცმალი ადამიანი. მადლობა. ავტოკალავი არის მაგარი. ეხა ეგ რატო თქვი? უნდა უყურო და იცინე რა. დამცინის მგონი. დიტო კარგი ბიჭია. მადლობა. მარი ადამიანი. მე ვიცხო პირდაპირ. დიტო ჭია თუ რა საჩხერის ზონა როგორ წარმოდგენილია? დღეს არ გვიტევს ეს ჭია, დღეს კი არა, ზოგადად გვიტევს მაგრამ აი, სამაგეროდ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში რაღაცა კავშირი ჩემთან გაქვს. ძალიან კარგი. სად იმოგზაურებ? სად იმოგზაურებ ტყიბულში, ჭიათურის მსგავსი ქალაქი არ მაქვს ნანახი. პრეზიდენტი რომ იყოთ, რას იზამდით? რამეს მაინც ვიზამდი. მე ვიცი როგორაც აქ დაწერილი, ასე უნდა თქვა. რამეს მაინც ვიზამდი, შეკაი კაცო. დაიწყო. მე ვიწყო. შენ მართლა ეგრე ლაპარაკობ? ხო. სულ? არა. აბა ჩვეულებრივად დამელაპარაკე და მე. კარგი. რა, ეგ რა, ეხლა რა გავიგო, კარგი რა. რამე წინადადება თქვი, აი პრეზიდენტი ხარ და რამეს აკეთებ, რამე ერთ წინადადება თქვი ჩვეულებრივად. მაგას ვერ ვიტყვი. წვილი გამამიო და შენ გეტყვი რომ კაი დირექტორი ხარ და. მადლობა დიდ. კარგია. დავიწყოთ? ამდენჯერ გინდა რომ გავიცინო, მითხარი. ნუ ხუთჯერ გვაწყობს. ხუთჯერ გვაწყობს. ხუთჯერ გვაწყობს. დრო თუ შესავალი? დრო. დრო. 3 2 და 1. ისი რა ქვია იმას? სიტყვა ნახევარში 50 ლარი. სიტყვა ნახევარში. გაგანია ჭია თუ რა? პირდაპირ ამზადებ უკვე 1000 ლარს. დადე. კარგია. 100 ლარზეც ვთამაშობთ, რა თქმა უნდა. 3 2 1. ისი რა ქვია იმას? ნიკა ბიძია. გამოიღე 100 ლარი დაამატე. ამას ვერ გაცდება. ამას ვერ გაცდება. რაღაცა უნდა რო თქვა და რო ვაცალოთ ხო? 100 ლარი შენია. დაგეწყო რამის თქმა, რავი, ვაცალ იქნებ რას ამბობ. დავიწყებ ახლა. იქნებ რას ამბობ. თამაშობ და დავიწყებ. დავიწყებთ. აბა 3 2 1. ნიკა ბიძია, დედიკოს არ დაუნეკია. მე მახსოვს ზუსტად ერთი წლის წინ რა მოხდა ამ სცენაზე, თუ არ ვცდები, პაატა გულიაშვილი იდგა. ზუსტად ესე გვეცინებოდა ერთ სიტყვაზე და მერე 5000 ლარი მოიგო. ეგრე იქნება ეხლაც, მიდი აბა ვნახოთ, ვნახოთ, 200 ლარი გაქვს, 200 ლარი გაქვს. ვაგრძელებთ. რა თქმა უნდა, რატო არ გააგრძელებ? 3 2 1. ნიკა ბიძია, დედიკოს არ დაუნეკია. აუ ის არც მამიკოს. აუ, აპა ისე ამიყვანეს სამსახურში ჩემი კაი. ოთხა ჩაერთი ამოშალა. ეს ამან გაჭრა. 400 ლარი შენია. ავტოკალამის დანიშნულებასაც მივხვდი. მივხვდი ხო, გადაჭყაპნა. 400 შენია, 1000 ლარია. რატომაც არა. 3 კიდე. იტყვის რუსიკობი ცალას 1000 ლარზეა გადამთავრდა. ჟიური დაწყნარდეს, ჟიური დაწყნარდეს. წყნარათა ვარ, სამი, რა შემატყვეთ აღელვები. 2 1. ის აპა ისე ამიყვანეს სამსახურში. აუ შენ ჩემი კაი ნეპოტიზმი იცი რა ხილია საერთოდ. რაი კაცი არის ეს. მე ჭიათურაში და რო წამევედი თბილისში ჭიათურელმა ძმაკაცებმა მითხრეს ისიო რა ქვიაო, რო ჩახვალო თბილისში ეგრევე ჩინელებში წადიო. და მეც ეგრევე როგორც ჩამევედი დავეშვი ჩინელებში, კაროჩე მაგარი იყო ჩემი კაი. მეშვიდ ჩინელებს. მე მეშვიდ ჩინელებს. კაი, 1000 ლარი. მე ფინალობები. სისილოუნთან. სისილოუნმა აი კიდევ ერთი 1000 ლარი დაკარგა. გეხვეწები, ისე მოგვიყევი ეგ ისტორია. 1000 ლარი არა, ერთი წამით რა, არაფერი არ მოგვიყვეს. მე მაქვს შეკითხვა და წინადადება სისილოუნთან. უი, რა საინტერესოა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცინეთ პირველ სამ სიტყვაზე. ესეთ რამეს ნუ ბოლოსკენ მივეჩვიეთ და ეხლა ცოტა თავშეკავება შეგვიძლია და სისილოუნი თუ თანახმა იქნება, ჩვენ გეთამაშებით 2000 ლარზე, ოღონდ თუ არ გაგვეცინება 1000 ლარს წააგებ. მე ეხლა გადავხედავ სისილოუნის წარმომადგენლებს, მანიშნეთ, თანახმა ხართ? სისილოუნი, მადლობა, თანახმა არის, მაშ ასე ვთამაშობთ 2000 ლარზე. აპლოდისმენტებით გავამხნეოთ. დიტო, შენ ხო გინდა? დიტოს უნდა ის რისკით გავითვალისწინოთ, რომ არ გაიცინო. 1000 ლარი გვაქვს მოგებული და შეიძლება წავაგოთ, ეს გვახსოვს. მაგრამ 2000 შეიძლება მოვიგოთ. წარმატებებს გისურვებ. მოემზადე. 3 2 1. ისე ახლა თბილისში რო ჩამევედი ხო რაღაცას დავაკვირდი. ჭიათურაში უკუღმა ხდება ყველაფერი ამ თბილისთან შედარებით. მაგალითად ახლა ჭიათურის მაღაროში რამე რო დააშავო მუშაობის დროს ორწლიან კონტრაქტს დაგიმატებენ ზეიდან იქიდე. და იცი რა ქვია, ჭიათურის მაღაროში იმნაირი რთული პირობები არის, რომ იქა ნეპოტიზმად ის ითვლება ნათესავ სამსახურში რო არ ඒიყვან. ჩემი იმ მდგომარეობა არის. მაგრამ კაი დადებითი მხარეებიც აქვს ახლა ჭიათურას, მაგალითად ლარის კურსი საერთოდ არ შეხებია ჭიათურას, მყარად არის ლარი ისევე, იმიტომ რომ იქ სხვა ვალუტა არ არის და რასთან მიმართებაში უნდა გაუფასოვნებინო. ბრავო! ბრავო! აი მე ვა, წარმატება. ესეც 2000 ლარი. ბრავო. აი მე დედა. გააღე სეიფი, გააღე. გააღე. ერთი ორი ხუმრობა ექნება დიტოს კიდე რა აუ, დაკარგა. დიტო, რაღაცა გექნება მართლა დარჩენილი. გვაჩუქე. გვაჩუქე. კი, რა პრობლემა არის? მე ახლა თქვენ რომ მიყურებთ აქანა, მარტო ჭიათურაზე კი არ ვიცი რა ვარ რაღაცეები. მე ვფიქრდები ხოლმე რაღაცა გლობალურ თემებზე ვფიქრობ ხოლმე საერთოდ და მაგალითად ახლა რა ფერ უნდა შევიდეთ ევროკავშირში, ხო? პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, პარლამენტმა უნდა გააგრძელოს ჩვეულ რეჟიმში მუშაობა, აი რა ვარც მუშაობენ და ასე შეიძლება ევროკავშირში არ მიგვიღონ, მაგრამ პარლამენტის სხდომებს ევროსპორტი იქ მაინც გააშუქებს აბა რა არ ვიცი მე. კიდე ის მაქვს რა ქვია. ჭიათურა დგას ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე. ძალიან საშინელი მდგომარეობა არის და აქ ახლა იმნაირი რაღაცეები ხდება, რომ ძველი ბიჭი რომ მევიდეს და რო გითხრას, რომ ფული მამეცი ძმაკაცის დეიდა არის სასწრაფო საოპერაციო, უნდა მიცე, იმიტომ რომ მართალს გეუბნება იმნაირ მდგომარეობაში. რამასია. აი მე დედა. ხო, იმ ჩინელების შუტკას დაგიმთავრეთ წეღან რო გამიცი. რო დეეშვი? ჩინელებთან დემეშვი და კაროჩე მაგარი იყო იმენა 50 ლარად გამევიშმოთ გენგი. აი მე არა მაქვს ამასთან წინადადებები. 2000 ლარს რუსთავი ორი ამატებს ამ ბიჭის მოგებულს. ბრავო! ბრავო! რა მაგარია! 4000 ლარი ჯამში. ბრავო! გაცალე, გაცალე. ეგ არის ხო? ეგ არის. აპლოდისმენტები. ბრავო. გამოიშმოტე. მოკლედ მოვიგე 4000 ლარი, ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია. მინდა დიდი მადლობა უთხრა რუსთავი ორს, მიულოცო იუბილე. მეც მაქვს დაბადების დღე რამოდენიმე დღეში და თვითონ შესანიშნავი საჩუქარი გამიკეთა. უღრმესი მადლობა.